სიმღერა ბულგარულ ენაზე სრულდება და ის ძველი სიმღერის თანამედროვე ვერსიაა. მე საერთაშორისო არაერთხელ იმყოფებოდი მათ წარმოდგენაზე საოცარი ბავშვები არიან და მინდა რომ ბართლომა ბავშვობა მათაც აი ასე შეიყვარონ დიდი ხელოვნება, შეიყვარონ საესტრადო ხელოვნება და რა თქმა უნდა გავუკეთოთ კიდე კლასიკური სიყვარული კლასიკური მუსიკის მიმართ. კლიპი გადავიღეთ ბულგარეთზე, ბულგარეთში ოქროს ქვიშებზე. ჩვენი სტუდია მონაწილეობს, აგრეთვე მონაწილეობს ფოლკლორული ანსამბლი ხარება, პატონი დატო კოდერძიშვილი მომღერალი, რომელიც ჩვენთანაც ერთად იმყოფებოდა და ფოლკლორში მათ მაიღეს გრან-პრი, ხოლო ჩვენ საბავშვო ნომინაციაში და აი ესეთი ერთობრივი ეგონიცება დღეს არის ჩვენ ერთად დაიმოთ ამ დამაჯერებას.